საქართველოს ეროვნული მუზეუმი მსოფლიო წამყვან მუზეუმებს შორისაა. სამოგზაურო და გასართობი ამერიკული გამოცემა Best Life კითხულ საქართველოში მოგზაურობას და სწორედ ამ მუზეუმის დათვალიერებას ურჩევს. 2022 წლის 31 დეკემბერს გამოქვეყნებულ სტატიაში 10 საუკეთესო მუზეუმია დასახელებული, რომელიც ყველამ უნდა ნახოს. სტატიაში საქართველოს, ამერიკის, ჰოლანდიის, საბერძნეთის, თურქეთის, ახალი ზელანდიის, ისრაელის და ეგვიპტის მუზეუმებია აღწერილი.